მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. ჩვენ ვიმყოფებით ტაროს არხზე, მე და თქვენ და თქვენთვის გაიშლება სალვადორ დალის ტარო ასეთ თემაზე. როცა ძალიან დიდი ცდუნების წინაშე გეხართ, როგორ უნდა მოიქცეთ? ნახოთ. აი სალვადორ დალის ტაროს 5. ესეთი ლამაზონა და ესე გამოიყურება. Როცა რაღაც ცდუნების წინაშე გეხართ და არ იცით როგორ მოიქცეთ. ნახოთ. როგორ უნდა მოიქცეთ? Როგორ ხედავთ თქვენ პირველ რიგში, როგორ ჩანხართ თქვენ ამ ნდობაში? Და შემდეგ შევეკითხოთ სიტუაცია. Რა სიტუაციაში ხართ თქვენ და რამდენად ენდობით თქვენ ამ სიტუაციას? Როგორ ხედავთ თქვენ პირველ რიგში, ნახოთ. Დარჩით ვიდეოს ბოლომდე, შეიძლება თქვენ იყოთ ის ადამიანი და თქვენ ამოიცნოთ თქვენი თავი ამ სიტუაციაში. Opi, ნახოთ, აი ნახეთ, აქ შანს ესეთი სიტუაცია, რაღაც მოლოდინის რეჟიმში ხართ, ელოდებით რაღაცას. რაღაცა უნდა შეიცვალოს თქვენ ცხოვრებაში. Მაგრამ მინდა გითხრათ, რომ ეს არის გამაფრთხილებელი არკანი, რომ იყოთ მეტი სიფრთხილით, რომ არ იჩქაროთ რამდენადაც აქ ადგილი აქვს, ცოტა არ იყოს ისეთ მაცდურ ძალიან მომხიბლავ წინადადებებს, რომელიც თქვენს შეცდომაში შეყვანას გამოიწვევს. Აბა ვნახოთ, ეს შეცდომა რას უკავშირდება? ვნახოთ, რას უკავშირდება ეს შეცდომა? ეს შეცდომა უკავშირდება ჯერ ერთი პირად საკითხებს, როცა ორგულობას აქვს ადგილი თქვენი მეწყვილე, ან შეიძლება თქვენც გახვიდეთ ამ ურთიერთობიდან. ეს ერთი, როგორც გამაფრთხილებელი. მეორე, თქვენი კარიერული წარმატება გელოდებათ ამის პარალელურად, თითქოს დაგამშვიდებთ ეს რაღაცნაირად. აბა ვნახოთ სიტუაცია. Risi imediți gakt, nahot. Ძალიან ისეთი მაცდური სიტუაცია. Მაცდური სიტუაცია. Ნახოთ, ვისგან მოდის. Ისევ და ისევ მაცდური სიტუაცია. ამოვიდა დემონი. Ნახეთ? Დემონი. ჩვეულებრივი ენერგეტიკული ქანქარა, რომელიც ძალიან ადვილად შემოდის ხოლმე ჩვენ ცხოვრებაში და, ასე ვთქვათ, გვაცდუნებს. Თავისი რაღაცა მომხიბლავი წინადადებებით, მომხიბლავი სიტყვებით, მომხიბლავი აქციებით და რაღაცა მომხიბლავი რაღაც იმიჯით. შეიძლება თავისუფლად შევცდეთ, ხო? Და ჩვენც გავყვეთ მის გზას. მისი ნაბიჯები არის სადღაც უფსკრულში და შეიძლება ჩვენც გავიყოლოს თან. Თუ რა თქმა უნდა ფრთხილად არ ვიქნებით, რა თქმა უნდა. ეს დაკავშირებულია ერთი მხრივ დაოჯახებასთან, მეორე მხრივ ფინანსებთან. აი ეს. Ეს არის 10-იანის მონეტები, დაბალ არკანებში ყველაზე წარმატებული არკანია, ყველაზე წარმატებული. თქვენთან ერთად არიან ადამიანები, რომლებიც შეიძლება დაზარალდნენ აი ამ შეცდომის, ამ თქვენი შეცდომის გამო. თქვენ ყველანი ერთნავში შეხეთხართ. ერთი მიმართულებით მიდიხართ აი ამის კვალ და კვალ. აი ეს შავი ადამიანი, რომელიც თავის მხრივ ცდუნებაშია და მას მიყვებიან ეს დანარჩენებიც. ამ ადამიანებში ერთ-ერთი ხართ თქვენ. ესე იგი, რაზე ვსაუბრობთ? ძალიან მაცდური საკითხი, რომელიც ვერ გადაგიწყვეტიათ რა ქნათ, როგორ მოიქცეთ, ნაბიჯი გადადგათ თუ არა. შევხედოთ ახლა ჩვენ თქვენი წარსული, მოდით შევეკითხოთ თქვენს წარსულზე. თქვენს წარსულზე, როგორ ხედავთ თქვენს წარსულს? Იმიტომ რომ ეხლა ამ ეტაპზე ძალიან სუფთასულის ადამიანი ჩანხართ. წარსულში ნახეთ როგორ ჩანხართ. წარსულში არის მშვიდობა ყოველივე იმის მერე, რაც აი ნახეთ, ვიღაც თუ რაღაცა სიტუაცია დაგეხმარებათ, რომ დინარის მეორე უფრო მშვიდობიან მხარეს გადახვიდეთ. მღელვარე
ერთი ნაპირიდან მეორე მშვიდობიან მხარეს გადავიდეთ. Რაღაცა სიტუაცია დაგეხმარებათ, ან ვიღაცა პიროვნება დაგეხმარებათ. Ამას ვამბობ წარსულში. Წარსულში კიდე ვინგით გათკვერდით ნახოთ. Ვინგით გათკვერდით წარსულში შევხედოთ. Თქვენი მონდომება, კი ბატონო, აი აქ ჩანს რაღაც ისეთი პრობლემები. Problemele, რომელიც რაღაცა პერიოდი, რაღაც ცხოვრებისეულ რაღაც პერიოდში თითქოს გაიღვიძა პრობლემებმა და ცოტა იყოს შეგაწუხათ თქვენ რაღაც ემოციურად, დაგაფიქრათ, გაგანერვიულად, ბევრი ივიშვიშეთ, შეიძლება იტირეთ კიდევაც, მაგრამ ამ პერიოდმა გაიარა, გამოხვედით თითქოს აი ამოჯადოებული წრიდან. Დაბა ვნახოთ ეხლა როგორ ხედავთ. Ეხლა როგორ ხედავთ. Adamians, რომელმაც თავი დააღწია თქვენ ამ რაღაცა სანერვიულო სიტუაციას. Ეხლა როგორ ხედავთ? თქვენ ეძებთ ბედნიერებას. Da, gindat midihat bednierebis, ასე ვთქვათ, ამ გზაზე გახართ, რომ bednierebis გზაზე, აი უნდა გახვიდეთ რაღაცა bednier პალასაზე, ასე ვთქვათ. Აქ ჩანს მთვარე, მთვარე საერთოდ მოიაზრება ტაროში როგორც წარსული. Წარსულში უშვებთ რაღაც თქვენს აი რაღაც დათრგუნულობას, რაღაც ძველ ცხოვრებას, თქვენს ძველ ცხოვრებას, ცრემლებს, სევდას, დეპრესიას, ფიქრებს, პრობლემებს უშვებთ წარსულში. Ușor წარსულში და კიდევ რა ჩანს აბა ვნახოთ. Თქვენი ახლანდელი საფიქრალი არის პირადი საკითხები. Თქვენ ჩანხართ შეყვარებული. Ნახეთ, თქვენ ჩანხართ შეყვარებული დედოფალი. Ეს არის თასების დედოფალი. Ყურებამდე შეყვარებული ქალბატონი, რომელიც რეალობას ვერაფასებს, ვერ ხედავს უბრალოდ იმდენად შეყვარებულია. Ეს უფრო ავადმყოფურია, იცით? Აი ძალიან ძალიან შეყვარებაც უკვე ავადმყოფურია, იცით? Ამიტომ ჟობს რომ ზომიერად შეიყვაროთ ხოლმე პარტნიორი, თქვენი საყვარელი მამაკაცი თუ მამაკაცებისთვის ქალბატონი, მამაკაცებო ქალბატონი შეიყვაროთ ზომიერად, რომ ხედავდეთ მის უარყოფით თვისებებსაც. Იმიტომ რომ შეყვარებული ადამიანი, გინდა ქალი არი, გინდა კაცი აიღე, როცა შეყვარებულია, ის ვერ ხედავს პარტნიორის უარყოფით თვისებებს, ნეგატიურ თვისებებს ვერ ხედავს, უბრალოდ არ უნდა დაინახოს. ყველაფერი კარგად ეჩვენება მისი. Აი აქ ჩანხართ შეყვარებული. Mamakatsi, tu mamakatsi miqurobs, mamakatsi sheqvarebuli chans da tu khali miqurobs, khali sheqvarebuli. Romeligatsas gonia, rom es urtiertoba ar shedgeba. Ragatsa iseti shishebia. Aba vnakhot erti, rogor gagzeldeba es qvelaperi, ra gagzeleba ekneba. Imdinareob sajaro gashla. Mamakatsi romelsats რომელსაც თქვენ ალბათ მამაკაცებო თქვენ ვინც მიყურებთ თქვენ გაქვთ ფინანსებთან საქმე? Ფინანსებთან საქმე ძალიან ფრთხილად იყავით რომ კრახი არ განიცადოთ მაპატიეთ ასეთ ინფორმაციისთვის. Უბრალოდ ფრთხილად იყავით, მეტი არაფერი. Ფრთხილად იყავით, რაღაცა შეცდომა არ გაგიპაროთ, მეტი არაფერი. Აბა ვნახოთ ერთი თქვენს პირად საკითხებში მამაკაცებო რა ხდება. Მამაკაცებო თქვენს პირად საკითხებში რაც ძალიან მაცდუნებელი წინადადების წინაშე დგეხართ და არისით როგორ მოიქცეთ. Პირად საკითხებთან დაკავშირებით ძალიან დიდი სიფრთხილე გმართებთ, აი ნახეთ და გამაფრთხილებელი არკანი ამოვიდა სხვათაშორის. Გამაფრთხილებელი არკანი ამოვიდა რომ თქვენ არ იჩქაროთ, იმიტომ რომ აქ არიან ასე ვთქვათ ახლობელი, აი არ ვიცი გარდაცვლილი ვინ ყავთ ახლობელი. Შეიძლება მშობელი ყავდეთ, შეიძლება ბები ან ბაბუა, რომლებიც რაღაც სამყარო გიგზავნით, მოკლედ რაღაცა მინიშნებებს, რომ აი ამ პირად ურთიერთობაში თქვენ იყოთ ფრთხილად. Ეს არის გამაფრთხილებელი კარმული არგანი. Ნახეთ, თან თქვენც გამოხვედით აქ. Აი
თუმცა მოხვედით აქ არგანი მამაკაცი რომელიც არის დასევდიანებული. Ამიტომ პირად საკითხებთან დაკავშირებით არ იჩქაროთ შემოკარგებო, ყველაფერი კარგად იქნება თუ არ აჩქარდებით. Ხოლო რა შეეხება ქალბატონებს? Ქალბატონები, რომლებიც ძალიან ისეთი მაცდური წინადადების წინაშე დგანან, აბა ვნახოთ ერთი ქალბატონებისთვის როგორ ჩანს, რა არკანი ამოვა ახლა სალადო დალის ტაროსაგან. Ნახოთ ქალბატონებისთვის, ნახოთ მაცდური სიტუაცია როგორ უნდა მოიქცეთ. Მაცდური სიტუაცია. Აი აქ ქალბატონი მოგეთეთ ფრთხილად იქცევა. Ფრთხილად. Ფრთხილად დგას ნაბიჯებს და იგებს კიდევაც. Აბა ნახოთ მომგებიანი ნაბიჯები ამ სიტუაციაში როგორ ჩანს. Ღვთისმფარველობა, ღვთისშეწევნა. ღვთისშეწევნა ჩანს. Მინდა გითხრათ რომ ქალბატონებო თქვენ გახართ აი ამ დემონის გზაზე. Ძალიან მაცური სიტუაცია, მინდა გითხრათ. Პარტნიორი, რომელიც ძალიან ასე ვთქვათ, შეყვარებული ჩანს და აგრეთვე ძალიან მაცდური. არიჩქაროთ წინასწარ გათვალეთ ყველაფერი ძალიან და მერე გადადგით ნაბიჯი. ნახეთ სამყაროდან როგორი მრავალმხრივი დაცვა გაქვთ. Სასწაული დაცვა გაქვთ ქალბატონებო თქვენ, ვისაც გეცნობათ ეს ინფორმაცია. Და სხვადასხვა ღვთისმადლის ჩანს, ღვთისმადლის ჩანს ფინანსების სახით, ღვთისაგან. ღვთის შეწევნა კარიერაში ძალიან გიმართლებთ. ვნახოთ აბა თქვენ ქალბატონებო, თქვენი მომავალი ჩანს, თქვენი კმაყოფილება. თქვენი კმაყოფილება. Იქნება რაღაცა პრობლემა და მშვიდობიანად გამოხვალთ ამ პრობლემიდან. სამაგიეროდ მამაკაცი მოიწყენს რაღატომღაც. თქვენი ნაბიჯის გადადგმით მამაკაცი მოიწყენს. მამაკაცი არ იქნება კმაყოფილი თქვენი ნაბიჯის გადადგმით. აბა ნახოთ ერთი მამაკაცი ამ დროს თქვენი პარტნიორი რას გრძნობს. Ანუ ეს ერთგვარი მაცდური წინადადება, მინდა გითხრათ. Აი ნახეთ. Перспектива თითქოს რომელიც გეჩვენებათ ძალიან ისე მომხიბლავად რაღაცა პერსპექტივა გეჩვენებათ ძალიან ლამაზი თითქოს ბედნიერების მომტანი მაგრამ ხელისშემშლელი ფაქტორები იქნებიან ძალიან ბევრი ბევრი ადამიანი იქნება ხელისშემშლელი ფაქტორი სამყაროდან ეს არ არის შეცენა ეს არის ისეთი სიტუაცია რომ სამყაროს უნდა რომ გადარჩეთ თქვენ დიახაც და გეგზავნებათ ძალიან ძალიან ბევრი ადამიანის დახმარება. Აი ესეთი. Სვლა სინათლისკენ, შეიძლება ასე დავურქვათ ამ არკანს. Სვლა სინათლისკენ. თქვენი სვლა სინათლისკენ და ამაში გეხმარებათ ძალიან ბევრი ადამიანი, რომელიც გააპროტესტებს ამ რაღაცა სიტუაციას. Მოკლედ, აი ეს მაცდური რაღაცა წინადადება თუ სიტუაცია, რომელშიც აღმოჩნდებით. Ვნახოთ, როგორ დააღწევთ თავს. Შეხედოთ. Წლის ბოლომდე როგორ ჩანხართ თქვენ როგორ გადარჩენილი აი ამ სიტუაციიდან მაცდური სიტუაცია ნახოთ გადარჩენილი თუ ამ სიტუაციაში გამარჯვებული ნახოთ შევხედოთ ძალიან მომხიბლავი სიტუაცია მინდა გითხრათ ტუზის მონეტები ჩანს ფინანსური წინადადება ფინანსური შეთავაზება და აქ ჩანს კიდევ ათიანის კვერთხები. Აი აქ ჩანს პიროვნება, რომელიც გთავაზობთ რაღაცა წინადადებას. Მაგრამ ეს წინადადება ამ ადამიანს უფრო აწყობს, ამ ადამიანს უფრო მოუტანს ხეირს. გესმით, ამ ადამიანის გამარჯვებისთვის უფრო არის ვიდრე თქვენთვის. თქვენთვის ძალიან მომხიბლავი ჩანს ძალიან, მაგრამ დამიჯერეთ მე თქვენ ამ ადამიანს უფრო მოუტანს ხეირს. ესე იგი, ჩვენაზე ვსაუბრობთ მაცდური წინადადება, რომელიც მოდის თქვენთვის, ხო? ნახოთ. აი, ნუ დაიბნევით. Ნუ დაიბნევით ოღონდაც. აქ ჩანს ცხრიანის კვერთხი, რომლის წინაშეც გახართ. ეს არის სიტუაცია, შევდგა თუ არა ფეხი. შევდგა თუ არა ფეხი, საკუთარ თავს ეუნებით. Ამ დროს ინტუიცია საკმაოდ კარგი გაქვთ. ინტუიცია. თქვენ თუ ფეხს შედგავთ,
am situațiași. Da, mi-e gerat, pentru că verhedat uproc arx. Uproc arx situația s verhedat, imitor, pentru că romac navigi ședgat, ho, ai mis mirma, dar ce nil. Ai am ragaza sabados, uprom nișnovans, verda inahat. Verhedat, pentru că echlat verhedat, am ragaza uproc arc perspectivas. Bab nahot, ichnep da inahot, tlis bolostris, es perspectiva. Samatlenul bizar ca neamovita. Samartlianoba daganakhebt tken ragats upro mishnelovans. Bam nakhot. Ai ak chanhart kvertkhebis kvertkhebis orianis tsinashet gekhart. Tken tkens tsin aris kvertkhi, tsarmatebis momtani, karieruli tsarmatebis momtani. Tkens khelt aris, ase vtkat, tasi, romelzedats aris uzravi khoneba, finansebi. Savla განათლება, nu i urebit ucan, ucan aris folot sisuste, energeticul sisuste, țarsul iske nu i urebit, i urebit țin. Bam nahot tkven momavalshi, rogor chanhart nahot. Imdinerob sajaro gashla, visats a intereseps, aiseti matsturi, sagitxis, inashe rom dgekhart, rogor moiktset. Nahot. Răzgut voi ori arcani. Salvador Dali s-a răsat. Ori arcani răzgut voi. Pirov ne barom aici răgăsa scpirdebat. Ai accent să gurți ai seti magi. Magi romasă ce uzlea pe vri rame. Diplomatia, cua goneba, cu scarisma, șarmi. Am adamian și uțlii absoluturat și moga cu iot sacutar tauze, tkven tauze, uprosura tragața, tavisi cu znovebi, tavisi interesebi, tkven ceanhar gabțkli nebuli, ragața limțit imedianat, tkveni moma vali gesahebat ampirovne bastan zalian kargi. Nahot aba ramdina tarișe sa țlepeli rom, es esei ihmo smartlats, nahot, ara ce mug argo, nahet, Mațturiți inadadebiți inașet gehart. Mațturiți inadadeba. Șeile bait cosrom tkven chanhart aiam situații dan. Gadar cenili. Holo ugana ponze. Silueti chans mama gazis. Oțrenili. Dați agebuli. Da mama gaz tauzegi. Adgas. Eșmagis rkebi. Ese gira gaz dozirebit. Am mama gazi aris. Eșmagoba. Ho. Ese gi tamashops. Mama gaci romelic, ragața scpirdebat, lama z momavals, tasi șemdec, sula țararis, iseti, rogoric, tkven gaciuneb, rogozac tkven gaciuneb tas. Vnahot șemdec am gacis, am pirovnebis, schel și tkven, arara. Zani seti ragața ebiceans. Mogre, ce mog argebon, da, modit, davas rulot. Idev ori sabolo argani amovigut da aset nairat da vasrulot. Rogor khedavt tkveni momavalshi. Am matsturi tsinadadebis tsinashe. Tu am matsturi tsinadadebashi rogor khedavt. Tkven chanhart ak gamarjvebuli sakutar tavze. Es aris mze tavari argani, uprosi argani. Taroshi ze მისი energia და ამავე დროს თქვენ სამყაროს საყვარელი შვილი მიამიტი სუფთა სულის ადამიანი რომელიც ძალიან ადვილი მოსატყუებელია ძალიან ადვილი ამიტომ იყავით ფრთხილად ჭკვიანად რომ შეცდომა არ დაუშვათ ვნახოთ რამდენად გაძლიერებული ჩანხართ მომავალში თქვენ თქვენ მოგაყენებთ კონკრეტული პიროვნება ტკივილს, გულის ტკივილს. Მაგრამ ეს უნდა გაუშვათ წარსულში. Რა თქმა უნდა, სხვა გზა არ არის, წარსულში, მხოლოდ წარსულში. Და აი აქ ჩანს. Ну, გულის ტკივილი ამ ურთიერთობიდან გამომდინარე. Იცით რა არის, ძალიან ბევრი არკანი ამოდის და არ მთავრდება ინფორმაცია. Თითქოს უნდა რომ რაღაცა მომაწოდოს კიდევ კონკრეტული ადამიანებისთვის. Mațtur situația asta în dagav și rebit. Agarată, agarată, întoarcă.
თქვენი ნაბიჯები, თქვენი სიძლიერე, ვნახოთ. Აი აქ ისევ და ისევ ჩანხართ, აი ესე ორი კვერთხის წინაშე და მოკლედ წინ უნდა იყოროთ შემოკარგო, ვისაც გენიშნათ ახლა ეს სიტუაცია. წინ უნდა იყოროთ რომელ კვერთხსაც ხართ დაყნობილი, მაგრამ უკან იყურებით, ნახეთ, წინ უნდა იაროთ წინ. Იმიტომ რომ აქ უფრო ჩანს მეტი წარმატება, კარიერული, ფინანსური. თითქოს ბინის ყიდვაც ჩანს აქ. Და აგრეთვე იმპერატორი ხასიათის, იმპერატორული ხასიათის მამაკაცი. Აი აქ და ამასთან დაკავშირებით ვნახოთ რა ჩანს თქვენთან მიმართებაში. Თქვენთან მიმართებაში ვნახოთ იმპერატორული ხასიათის მამაკაცი. Ამ მამაკაცთან დაკავშირებით ჩანხართ აი ესე სევდაში გამოუვალი სიტუაცია. Გამოუვალი სიტუაცია, ეს ერთგვარი განსაცდელია თქვენი. Ნახეთ, აი ეს მამაკაცი ჩანს აი ასე. Როგორ გითხრათ ახლა ეს კაცი არ არის ბედნიერი, მინდა გითხრათ, ეს არის ხმლების მეფე, არ არის ბედნიერი. Თავისი პირადი საკითხები, მოუგვარებელი, თავისი ხასიათის გამო, მკაცრი, წარბს არ შეიხრის, ძალიან ულმობელი, შებრალება ფაქტიურად არ იცის, ურწმუნო, აი რაღაც ესეთი ადამიანი, რომელმაც შებრალება არ იცის, იცით? Აი უნდა და აკეთებს. თქვენ რო გინდათ იმას არ გააკეთებს, აი თვითონ რაც უნდა იმას გააკეთებს. Აი ესეთი ადამიანია. Მოგეთ ვიღაცას ენიშნება ახლა ეს ინფორმაცია, ვიღაცას არა მიმდინარეობდა საჯარო გაშლა მაცდურ სიტუაციასთან დაკავშირებით. Თქვენ გამოდიხართ გამარჯვებული, შემოკარგო რაღაცნაირად, იცით? Აი აქ ჩანხართ, აი ესე. Ხოლო ის მაცდური სიტუაცია ჩანს ცალკე. Აი ნახეთ, ისევ და ისევ ჩანს აი ესე თქვენ გამარჯვებული ცალკე. Და ის მაცდური სიტუაცია, ასე ვთქვათ, კოვზი ჩაუვარდება ნაცარში. ხედავთ? აი ესეთი სიტუაცია. Კიდევ და კიდევ ამოდის რაღაცა კარტები. Და მოდით ასე დავასრულოთ დანარჩენი, ხო თქვენც უნდა ნახოთ, ხო რაღაცები უნდა მოხდეს თქვენ ცხოვრებაში, დანარჩენი თქვენც ნახეთ ახლა რა მოხდება და რა არა. Აი ასე შემოკარგო, დიდი მადლობა რომ იყავით ჩემთან ერთად, დიდი მადლობა რომ მისმენდით. Გამოხატეთ თქვენი მოწონება ვიდეოს ქვემოთ, დალაიქეთ, თითოეული თქვენი ლაიკი უმნიშვნელოვანესია ჩემთვის, თქვენთვის, ტაროსთვის და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. მათ ვისაც მოგესურვებათ პერსონალურად ტაროს გაშლა, შეგიძლიათ დამირეკოთ, დამიმესიჯოთ, დავთქვათ დროს, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო. WhatsApp-ში, Viber-ში, Messenger-ში, Skype-ში, Telegram-ში, სადაც გნებავთ. Ამ ინფორმაციით თქვენ იქნებით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული. Შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს კიდევ ერთხელ 599577343. ვიმეორებ 599577343. დამირეკეთ, დამიმესიჯეთ, დავთქვათ დროს, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთის შეწევნა ქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.